განვაგრძობთ გამოშვებას. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ წანის სასმელი წყალი არ აქვს. სოფლის მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვს. მიუხედავად მათი არაერთი მიმართვის აღნიშნულით არავინ დაინტერესებულა. უყურადღებობის შემთხვევაში მოსახლეობა საპროტესტო აქციებით იმუქრება. გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ კრწანისის მოსახლეობას სასმელი წყალი არ აქვს. სოფლის ნაწილს ბოლოს 3 დღის განმავლობაში წყალმომარაგებაში არსებული გრაფიკით შეეზღუდა. ზიმე პირობები მეზობლებს შორის დაპირისპირების მიზეზი ხდება. სასმელი წყალი საერთოდ მაისიდან ზლამის სექტემბრამდე არ არის. სარწყავზე ლაპარაკი ზედმეტია. თუ მოდის, მოვა ნახევარი საათი, ხოცვა ჟლეტა გვაქვს ერთმანეთს. მართლა შეიძლება მივიდეს იქამდე, რომ სისხლი დაიღვაროს აი ამ წყლის გულისთვის. ადგილობრივები ამბობენ, რომ წყალი გაუმართავი სისტემის გამო დაბინძურებულია და მცირეწლოვანი ბავშვები ნაწლავური ინფექციებით ხშირად ავადდებიან. უწყლოდ ვერაფერს ვერ აკეთებ ადამიანს და სხვა გზა არ არის არაფერი რა ვიცი. თუ ვიღაცამ არ მოგხვე და დავიხოცებთ. მოსახლეობამ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. გამგებელი ჯანსუღდა დეშქელიანი მოსახლეობის პრეტენზიებზე მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებს. თქვენ შეგიძლიათ გარდაბანში ჩახვიდეთ? კი. ნოდარისთან, ბეროაშვილით. მე დაურეკავ ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი, ვინც არის. და ჩაწერეთ ნოდარი. თქვენც უნდა ჩაგწეროთ და ბატონო. არა, მე არ მინდა ეხლა და მე როგორ გითხოთ. თქვენ ხართ პასუხისმგებელი ამ კონკრეტულ სოფელზე და ამ სოფლის ნდობით აღჭურვილი პირი თქვენ ვწერდებით. კრწანისელები იმასაც ამბობენ, რომ სოფლის გამგებელმა მოსახლეობა გააფრთხილა პრობლემების შესახებ ჟურნალისტებისთვის არაფერი ეთქვა. ერწმუნებელი, რომელიც ვითომ განაგებს ამ სოფლის ამბავს, არ ვიცი, არასოდეს ჩვენი წუხილი და ჩვენი ეს უბედურება გულთან არ მიუტანია და არ მოსულა, პირიქით თუ მოვა და გაიგებს ან ტელევიზია მოიყვანეთ, ან ვინმე ყურადღებას გააქცევს, პირიქით მოდის და გვეჩხუბება. იმ შემთხვევაში თუ ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემით არ დაინტერესდება, კრწანისელები ცენტრალური საავტომობილო გზის გადაკეთებას გეკმავენ.